Salomši dobisa. Is razet mtelik uris gamalobashim vjelobdit. Tema, romazem vjelobamats khelisuflebis mkhridan chvens mimart. Tundats konkretulad chemi rogor jurnalistis mimart edgvari ukmaqopileba gamoitsvia khelisuflebis mkhridan. Aghmichta rom kviris bolos aramarto sazogadobis natsili sheatsuha, aramet tvit chveni kveqnis strategiuli partneri, Amerikis sheertebuli shtatebis elchitski. Shetsukhebuli var im vitarebit romelits akhlavs kontrolis palatis bolo droide ukmedebebs, John Bassi. Is fakti rom kholod opozitsiuri partiebis tsevrebisa da shesazlo ვისტები შერჩევით ჩემოწმება ხდება, ასევე შეკითხების ხასიათი და დაკითხვის ხერხები იმაზე მიუთითებს, რომ ოპერაცია პოლიტიკურადაა მოტივირებული და ოპოზიციის არსებული და პოტენციური მხარდამჭერების დაშინებას ისახავს მიზნად. Amnesty International. Კონტროლის პალატისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ამგვარი მიდგომა აძლიერებს ეჭვებს, რომ ეს ქმედებები სცილდება პოლიტიკური პარტიების ფინანსების შესწავლის მიზნით განხორციელებულ საქმიანობას და სულ უფრო მეტად იძენს პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეთა დევნის ხასიათს. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. Ეს კვირის ბოლოს გაკეთებული შეფასებები, ამას ემატება გუშინ კონტროლის პალატის კიდევ ერთი განცხადება, რომლის მიხედვითაც ბიძინა ივანიშვილი კიდევ ერთხელ დაადანაშაულეს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის დარღვევაში. Სხვათა შორის ამ კანონზე მსჯელობა ხელისუფლების მტკიცების მიუხედავად, რომ ვენეციის კომისიამ საბოლოო დასკვნა დადო, დღეს სწორედ ვენეციაში მიმდინარეობს. Რა არგუმენტი აქვს ოპოზიციას იმის დასადასტურებლად, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ შეიქმნა და რა დაარღვია კონკრეტულად ბიზნესმენმა? Eka Beselia და Nino Lapiashvili საუბრებენ ამ თემებზე. Მე ვარ TRS-ი ჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. Маше ასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ქართულ ოცნებას წარმოადგენს ხალბატონი ეკა ბესელია, სუფთა პოლიტიკას ნინო ლაპიაშვილი. საღამოშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები, რადგანაც პრეტენზია პირველ რიგში ისმის ბიძინა ივანიშვილის მისამართით და კონტროლის პალატამ გუშინ კიდევ ერთი განცხადება გამოაქვეყნა. Მოდით მე მოვახდენ ციტირებას ხალბატონ ეკა და თქვენგან დავიწყოთ საუბარი. პოლიტიკური სუბიექტები პოლიტიკურ ხარჯებს კანონის შესაბამისად და სპეციალურად განკუთვნილი ანგარიშებით შებიდან უნდა ახორციელებდნენ. ქართული ოცნების მიერ მონიტორინგის სამსახურში წარმოდგენილი ფინანსური ანგარიშების დოკუმენტაციის თანახმად, ამ ორგანიზაციის პოლიტიკური გუნდის წევრთა უმრავლესობა სახელფასო ან სხვაგვარ ანაზღაურებას ამ ორგანიზაციიდან არ იღებს. დამატებითი კვლევების შედეგად დადგინდა, რომ ზემოაღნიშნული პირები პირად დაფინანსებას ფიზიკური პირის ბიძინა ივანიშვილის პირადი ანგარიშიდან იღებენ. დაფინანსების საერთო რაოდენობა 406000 ლარს შეადგენს. ქალბატონო ეკა, იღებენ თუ არა ეს ადამიანები? Mă gândesc 40-ზე მეტი ადამიანია ჩამოთვლილი, ჩამონათვალში მოყვა 40 ადამიანი. Ეს ადამიანები კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის ანგარიშიდან იღებენ თუ არა შემოსავალს? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით თია. Კონტროლის პალატა იქცევა უკონტროლოდ. Ბოლო მათი ქმედება, რომელიც ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის აქტის, ანუ ოქმის შედგენით განხორციელდა უკვე ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, ანუ მათ დაიწყეს ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის პროცედურა, მე ვფიქრობ, ეს არის უკვე უკონტროლო ქმედების ერთ-ერთი ყველაზე კაფიო გამოვლინება, რაც როგორც ჩანს, კონტროლის პალატა, რომელიც უკვე ბოლო დღეების განმავლობაში პირდაპირ ღია და დაუფარავად ასრულებს ხელისუფლების დავალებას და პოლიტიკური ნიშნით დევნის ყველა იმ ადამიანს, ვინც არის მის მიმართ კრიტიკულად განწყობილი, ანუ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი, და ამ ადამიანებს რაც ხდებოდა ამ დღეების განმავლობაში და უკვე იერიშის მიტანა ქართული ოცნების საზოგადოებრივი მოძრაობის ლიდერის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, ეს არის მცდელობა იმისა, რომ მომზადდეს ნიადაგი, რომ რამდენიმე დღეში, როდესაც იწურება ვადა მოქალაქეობის თაობაზე დასკვნის მიღების, ეს ვადა 5 აპრილს იწურება, ამ დროისთვის ხელოვნურად ქმნიან ხელოვნურ საფუძველს ქმნიან იმისთვის, როგორ ჩანს, რომ კიდევ ერთი და უკვე ყველაზე ესეთი კაფიო და ხმაურიანი უკანონო გადაწყვეტილება მიიღონ, როგორც ჩანს, მოქალაქეობასთან დაკავშირებით. Მე ამას უკავშირებ. მოგვიანებით რაც შეეხება არსობრივად. კი ბატონო, იღებენ ეს ადამიანები? იღებენ და ეს არის სრულიად კანონიერი. არა, საკურველია თია. Იმიტომ რომ ბატონი ივანიშვილი ვისთან გააფორმებს კონტრაქტს და ვისთან დაიწყებს ის
სახელშეკრულება შრომით ურთიერთობას, ესენი იქნებიან იურისტები, ეკონომისტები, თუ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მისი პირადი გადაწყვეტილება, მისი არჩევანის თავისუფლება, ამას საქართველოს კანონმდებლობა ამას არ უგრძელებს. სხვა შემთხვევაში არ მოგეჩვენათ უცნაურად, რომ კონტროლის პალატა აცხადებს, რომ დაიწყო ადმინისტრაციული სამართალდარღვევის წარმოება, ამბობს, რომ ბატონ ბიძინევანიშვილს არ ჰქონდა უფლება თითქოს, რომ გადაეხადა პირადი ანგარიშიდან თანხა. Romelii normada, rata marambobe, romelii normada. Modite să gătuiți. Politicuri subiecte, politicuri harjebs, canonii și sabami se dă special urat, gangutnili, angarișe, biden, unda, ahorci, eletine. Politicuri subiecte, arare, ni se dă mie nevi, vințam si e șiere. Magata ticare, jurnaliste, bia, nu presam sa huric, arumat, gili, arare, juriste, bia, advocate, bia. Magata David Zurabișu. Are David Zurabișu, magram, is concretul șromit, isac mie nu bistuis, romelii cirde, baba, tot bici. Ivanișul, concretul meu martulebis, Mihadut, cu atât, uli, tabisi gamut stileban, tabis sodna, sodni de aehmaros, ho, amistus tu irepsis, șomit, anas haurebas, romelic anonis norma grăzala, samas, sakartos, anon debloba, mukalake obis arm konepirs, ans hvakvernis mukalakes, holot sam rames uzhudams, schvak vela periaris nebadar, tu les hvas, sami ramiari, politicuri partii da pudzneba, partii da finanseba, da, არჩევნებში მონაწილეობა. Controlul spălată sau propsimazerom politicuri subiecte, politicuri harjebs, care nu știu să bamseze specialul, când cutunii angarișe, pentru că nu da, horțe elevne. Pitina Ivanișul, politicosis statusit sarke, plus trebuie să cartoloșe. Mogi să mă vid, kilot sau tahal masahleobas, da, uite, hot imitirom, ce mi-a zrit, este aris marti, ui, se opina sori, machinații uri schema. Calbat on maic am razit cu atiton, mă vidia sa cutar tautanți în aum de gobașe, ertism hrivroi seniare, iar politicos se bebuise at suhtian, tahabs, mă urășe în covași. Zalian Beuri aris, Arcin Kvilashvili aris, Gheorghi Volski, David Zurabishvili, Eliso Chapidze, aris Nino, Iurista Tripovski, Zakaria Kutsnashvili, Tiat Olukian, Sadu, Kato Sakmen, Kato Sakmen, Kato Emisar, politicos, Adamian, Masar Șeuzli, Sakutari Profesie, Tavis Profesiul Sakmen. Mă dihă, este tot cuat, ca să cutrebi tak sa interesu Arcin Kvilashvili, Tami Martin, Bajirom, Mazaras politicuri, politica și Mamosul Satvis, Konebrivi, Cenzidat, SD, Simas, Nișina, Sromarci, se cargat, Pinasura, Zrunul, Opiliar, Opiliar, Arcin Kvilashvili, Mitor politica și Mamosul Șemde, Kideu, Rahat, Iurdi, un mom sahure, Bebi Gauze, Viața, Alke, Uripira, Bistuis, Dauria, Șemus, Avaliam, Bistuis, Magram, Meore, Sakit, Hiaris, Isrom, Rialurat, Martlat, Adgil, Gox, Martius, Kemas, Namiamas, Martius, Kemas, Dauar, Kmeudi, Imitor, Ramdeni, Nita de ori sami cu ei singur cât trebuie, media ce mi organizați este Europa, pentru că magalte drogori șeizile boda copil, o magalte bi, rodisat Adamian Smonte boda, ca un nișe mă ulesc zid, ca ne horțiele bine, așa emoții rulă, bebi politicuri partii, stui, dar ha, mecanisme bi șeizile boda copil, dar ce mecanisme bi, ce mecanisme bi, ce mecanisme bi, ce Camarșla este tiesi gorom, și s-a zlebeli obrau, da, ikira, oricum, consultante, vii, ți-a liam beuri, adamiani, politicos, ma da, ikira. Nu, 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 politicos. Da, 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 ca de boli politicuri, mi-i nevis conia, adamiani, romasat, mo kalakeu bara, ok, George Rubit Marga, ma gramu, o zdat milion de metita harja, ori tu zgan malo bași, da, cum da, rogorc fizicul ma pirma, mo kalakeu bați rokon, da, ma samocia ta si smeti, ja și rezul, da, harja, da, o zdat milion de sau bari. Da, ești rame să șef taptet. Tres, pizina Ivanișul Sarax, mo kalakeu baho, și să bami se მას პოლიტიკოსის სტატუსი ექნება თუ არა საქართველოში, სადაც მას არ აქვს მოქალაქეობა. Მაგრამ იმაზე მოდი ნუ ვდაობთ რა გაცხადებული პოლიტიკური მიზნების მქონე ადამიანი არის, რომელმაც პირველივე განცხადებაში, როდესაც პუტინის დაბადების დღეს განაცხადა, რომ მე მოვდივარ ქართულ პოლიტიკაში და მინდა შევსა, კი, ჩემთვის აქვს მნიშვნელობა, ჩემთვის რაღაცნაირად მაშინვე შეიკრა წრე. ჩემთვის აქვს ამას ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა და ადამიანმა თქვა, რომ მე მინდა რომ შევცვალო ეს ხელისუფლება და მე ჩემ პირად რესურსებს ამას მოვახმარ. ჩემთვის ეს არის მთავარი. Man, ყველანაირ ლიმიტს, რომელიც კანონით დადგენილი იყო, ის 60,000, რომ წყფილიყო მოქალაქე. Იმას უკვე დიდი ხანია გადაჭერვა და არა 10 მილიონობით, არამედ ძალიან დიდი ოდენობით, უკვე 30 მილიონი აქვს დახარჯული. Ერთ კონკრეტულ საკითხზე დავასრულოთ, ჯერ მსჯელობა და მაშინ ქალბატონ ეკას ვკითხოთ. ბიძინა ივანიშვილი, როდესაც აცხადებს, რომ ის შექმნის პარტიას,
Cartulii ოცნების სახით არის დაარსებული საზოგადოებრივი მოძრაობა. Არსებობს კოალიცია Cartulii ოცნება, რომელიც ჯერ არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული, მაგრამ გაცხადებულია კოალიციის წევრთა სუბიექტთა ვინაობა. Არის საინიციატივო ჯგუფი შექმნილი. ბიძინა ივანიშვილი ყოველდღიურად ხვდება, ნუ პრაქტიკულად ყოველდღიურად ხვდება მოსახლეობას. Შეიძლება ითქვას, რომ დაწყებული აქვს მასაც საარჩევნო კამპანია, მაგრამ ამავე დროს მას არ აქვს მოქალაქის სტატუსი. Მე მაინტერესებს, არ თვლით, რომ ბიძინა ივანიშვილი დღეს პოლიტიკოსია გამოდრეკა? Politicosul medic are spizine Ivanișului, tumca, mi-a arbitrodi romesari, sarcevno, campania și monocicleoba, sarcevno, campania și monocicleoba. Asta e foarte cartulii ოცნების, aromat gelobebro, ih sneba regionepsi. Cartulii ოცნების lideri, tavat estreba, am gahsnasta, tavat hudeba haos. E sarcevno, campania. E sarcevno, campania, sazugadubriu, mudraoba. Ჩაერთვება თუ არა სხვა საკითხია, მაგრამ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება ჩაერთვება, სხვადასხვა რამეა და უნდა გავმიჩნდეთ. ერთი წუთი არ დამისრულებია, არ დამისრულებია და თქვენს გიპასუხებთ, თია, და აქ ერთი ძალიან საინტერესო რამ მოვისმინე თქვენი სტუმრისგან, ეს არის რომ მარტივი სქემა. მარტივი სქემა, რამდენჯერმე ახსენეთ თქვენს argumentul, ხო? Martivi schema ისჯება თუ უკანონო schema. Რას ნიშნავს martivi schema? Martivat gechueleba. Ara, tu ukanonoa, tken mains ganzkhoebit kontrolis palatisga, romlisgan chven dajinebit vitkhovt rom gaaketos konkretuli ganvarteba, kanonis romeli mukhli dairqva. Tken mains iknem ayam ghia etershi sazogadoebas gaagebinot, romeli mukhli daarghvia bidzina Ivanishulma kanonis, romelits mas ukrzalavda konkretuli pirebistvis khelpasis gadaxta. Ra politicosi tu are adamiani, mașromiti xalșecule bizgaporme ba arșe uzliya, vinme ma ugrzala, jer aseti ugunure ba tavshi, am parlamentat ca musulia. Politicuri partiiste europene. Ara, jer certe partiiste europene arariane, seni nu au urb tertmane, ci acaris iradi sa xalșecule ba urti ertobebi, da vin ugrzala tundas politicos, an jurnalist, an iuris, an regisors de operators, gaapormos kerzo contractebi. Canonis romeli normali, dar voi კითხულობდა იქნებ ვინმე გამაგებია ლიმიტს რომელიც უნდა დახარჯოს პოლიტიკოსს. Ჩვენ ვერ შევთანხმდით იმაზე, ბოლო-ბოლო აქვს ბიძინა ივანიშვილს პოლიტიკოსის სტატუსი ქვეყანაში თუ არა აქვს? ეხა პოლიტიკოსის სტატუსის მინიჭება როგორ ხდება, მოდი ესე განსაზღვროთ. Ის არის საზოგადოებრივი მოძრაობის ლიდერი. Მას აქვს უფლება და თავმჯდომარე. ოფიციალური სტატუსი არის მისი ამგვარი. დაველოდოთ 5 აპრილს და მის შემდგომ გადაწყვეტილებას და ამის მერე ვიმშელოთ. Რაც შეეხება 60.000 ლარს, ნუ აურებთ ერთმანეთში ამ ცნებებს. 60.000 ლარი როგორც შემოწირულობა ერთი ფიზიკური პირის. Ეს არის პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის მიხედვით პოლიტიკურ პარტიაში. Მაგრამ საზოგადოებრივი მოძრაობის ლიდერს არ აქვს ესეთი ლიმიტი, რომ 60.000 ლარზე მეტი არ განახორციელოს შენატანი ან რაიმე ტიპის ფინტი. ერთი სხვა ადამიანთა შრომითი ხელშეკრულებები დადებულია და არსებობს. ყველასთან კანონიერად, სრულიად ლეგალურად და კონტროლის პალატა ჯერ უნდა იკვლევდეს ამ საკითხებს და მერე უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას. პირიქით აკეთებს ჯერ საჯარიმო სანქციებს აწესებს, პირდაპირ გზი, აი უკანონო პირდაპირ ღია დაუფარავად უკანონო ცდილობს, რომ ეს თანხები წაართვას ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს და კიდევ ერთი სხვათაშორის, ნინო თქვენ ბრძანეთ, რომ 30 მილიონის ფინანსური მოძრაობები განხორციელდეს, დახარჯო. 30 მილიონი კი არა, ბოლო 5 წლის განმავლობაში 1.2 მილიონზე მეტია ბიძინა ივანიშვილს ღია ქველმოქმედების სახით. ქართული სახე წიფოსთვის და ჩვენი ხალხისთვის სხვათაშორის და ნუ და გავიწყდებათ, რომ ეს არის ადამიანი ქველმოქმედი, რომელიც სახელმწიფოს ფუნქციას თავის თავზე იღებდა. Არა, არა, კი რა ესია, ჩემო კარგო. Მოდი, ქალბატონ ნინესთან გავაკეთე, მაშინ კონკრეტულად რა მუხლით საგებლო? Რა მუხლით? Მოდი თქვა კონტროლის პალატა. Თქვენ ხომ ამბობთ რომ მექანიზმია? Თქვი, რომელი მუხლი დაარღვა? Მოდი ახლა მაყურებლისთვის და მოსახლეობისთვის თვალებში ნაცრის შეყრა არ გვინდა, იმიტომ რომ ხა იმის მტკიცება, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის პოლიტიკოსი, ნამდვილად არის ძალიან სასაცილო. Ესე კი ადამიანმა განაცხადა, ხო, საქართველოს მოქალაქე არ არის, ნინო.
არ არის მოქალაქე, მაგრამ ის ვერ იქნება ხო საქართველოს პოლიტიკაში. და ის განცხადება ქალბატონი ეკას მხრიდან, რომ ის არ არის ჩართული წინასაარჩევნო აგიტაციაში, როგორ არ არის. წინასაარჩევნო კამპანიაში არის ჩართული, აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს, აფინანსებს. აკეთების უფლება აქვს. რა თქმა უნდა, აფინანსებს სხვა ქვეყნის მოქალაქეს. აქვს საარჩევნო მიზნები, მის მიერ შექმნილი საზოგადოებრივი ორგანიზაცია, პოლიტიკური ორგანიზაცია და მის მიერ დაფუძნებული პოლიტიკური პარტია. სადარ დაფუძნებული პოლიტიკური პარტია ხარ და უ. ყოველ შემთხვევაში, იცით რაში არის საქმე, მას აქვს კონკრეტული საარჩევნო მიზნები, მას უნდა ამ ხელისუფლების შეცვლა. ის შემოსული არის საჯარო პოლიტიკაში. ჯერ ერთით მაჩვენეთ კანონით პოლიტიკოსის განმარტება, რომელი მუხლი განმარტავს პოლიტიკოსს. ეს ხენ უნდა თქვა. არა, ხენ ამბობთ რომ არ არის ხახით რომ პოლიტიკოსი არ არის, მოქალაქე არ არის და პოლიტიკოსი არ არის. ხენ ამბობთ, თქვენ მიხარით საჯარო პოლიტიკოსის განმარტება რომელ კანონში? რას ვიცილებთ? როგორ გეკადრებთ? როგორ გეკადრებთ? არა, არაფერი არ მეკადრება, ვიცილებთ პარანაცხადებას, როდესაც აკეთებ და ამბობთ რომ ის პოლიტიკოსია, პარტია დააფუძნა და ასე შემდეგ. მე გეკითხებით, რითი ადასტურებთ ამ განცხადებას? ეხლა რომ განცხადებას, განცხადება გააკეთა პუტინის დაბადების დღეს, რომ მოვიდა პოლიტიკაში, რას ლაპარაკობს? პუტინი როდის არის დაბადებული? მე არ მაინტერესებს. ხა, ცუდია რომ არ გაინტერესებს, განარჩენ საქართველოს და მოსახლეობას აინტერესებს. არა მგონია რომ დაუტინი მოსახლეობას პუტინი როდის დაიბადა, ის აინტერესებს. რა თქმა უნდა, აინტერესებს. შენ მიხელ სააკაშვილს აინტერესებს, თუ მათულოცავდეს. მაგრამ მე არ მაინტერესებს. არანაირად, ასე მოულოცავ. შესაძლებელი იძინა ივანიშვილმა რომ ნამდვილად ასე მოულოცა, ეგ ცხადი არის, მაგრამ პუტინს დაბადების დღე მისი ქართულ პოლიტიკაში შემოსვლის განცხადებით და მას შემდეგ ხედავთ რანაბიჯები. არა, ეს იცით, რაიმე მილოცის კითხვა იყო პუტინის მისამართი, რაღაცა და გაუგებარია. ოდი ვილაპარაკოთ კონკრეტულად, დაუბრუნდეთ იმ საკითხო, კონკრეტული მუხლი თუ შეიძლება. მუხლი დაარღვია ბიძინა. იბადოთ, ქაპიტანია გაქვს ეს კანონის რომელ მუხში წერია პოლიტიკოსის განმარტება, მაშინ მე კანონში წერია. თქვენ იძახეთ. მე გეუბნებით რომ ეს არის საზოგადოებრივი, რომ კანონის მიხედვით პოლიტიკოსი არ არის ბიძინა ივანიშვილი. მე გეუბნებით რომ საქართველოს მოქალაქეობის არ მქონე პირი არის. მე ვიტყოდა რომ ადამიანი შემოსული არის საჯარო პოლიტიკაში, მიზნად ისახავს ხელისუფლების ცვლილებას, ამისთვის ხარჯავს დიდი რაოდენობით თანხებს, პოლიტიკურ კამპანიებს ის უკვე ატარებს, იმიტომ რომ პოლიტიკური კამპანია აუცილებლად გარდა პოლიტიკური განცხადებებისა შეგიძლიათ ამოიკითხოთ. რა არის პოლიტიკური კამპანია? პოლიტიკური კამპანიის ოფისის გახსნა? რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური კამპანია. საზოგადოებრივ მოძრაობას არ აქვს უფლება წარმომადგენლობა გახსნა? უფლება აქვს, მაგრამ თუ კი ის არ ასახავს თავის ხარჯებში საიდან გაჩნდა საზოგადოებრივი მოძრაობის ოფისები, უკაცრავად საზოგადოებრივი მოძრაობის ოფისები არ არის წვიმის შემდეგ ამოსული სოკორო თავისით გაჩენილი. უკაცრავად არსად ფინანსურ ბრუნვაში არ ასახულა საიდან არსებობს ქალბატონო. რასაკურველია, თქვენ გაქვთ ახლა ეს დოკუმენტი? მე მაქვს ნანახი. ძალიან კალათასაც აქვს ნანახი ქალბატონო. ვინ მოითხოვა? გუშინ დათო უსუფაშვილი დადიოდა ორი მძიმე წონიანი პაპკით ხელში, მათ შორის თქვენთან ეთერში ქალბატონ ეკასთან იყო სუსტად და აჩვენა საზოგადოებას, მათ შორის აჩვენა დიპლომატიურ კორპუსს, კონტროლის პალატა რატომღაც არ ინტერესდება ამ კონტრაქტები და ხელშეკრულებები. თქვენ რა, ეხლა ციდან ჩამოსული ხო არ ხართ? ხო ვიცით რომ პოლიტიკურ პროცესში გნებავთ საზოგადოებრივ პროცესში. საზოგადოებრივი მოძრაობა გახსნის თუ პოლიტიკური კოალიცია ოფისებს არ ჭირდება ოფისი? აბა რა ჭირდება, მაგრამ ეს შესაბამისად ფინანსურად უნდა იყოს გამართული და გამჭირვალე. სად იყო გამჭირვალე? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც კითხვები აუცილებლად, მას შემდეგ რაც კითხვები აღიწერდა, ერთიწებს ეს დოკუმენტები, ხა მე ზათო უშენ რადგან მაგ დოკუმენტების გაჩენა რა უნდა წავალ საკუთრივ 5000 კონტრაქტს გავაკეთე ფულს. ქართულ ოცნებას წარმოადგენს პრობლემა. კონტრაქტებისგან იყო თუ არა მოთხოვნა ოფისების გახსნასთან დაკავშირებით შესაბამისი დოკუმენტაციის მოთხოვნა? არ იყო მოთხოვნა. არ ყოფილა ასეთი რამე? არ ყოფილა, რომ ყოფილიყო მოთხოვნა. ყველა დოკუმენტაცია იყო მზად. თუ დათო უსუფაშვილს შეეძლოს დიპლომატიური კორპუსისთვის წარედგინა, კონტროლის პალატას მაშინვე გაუგზავნიდნენ. 5 მარტიდან დაიწყო ოფისების გახსნა, შესაბამისად შეკულებები გაფორმდა. რა ინფორმაცია გაქვთ რომ კონტროლის პალატამ სწორედ ეს ინფორმაცია მოითხოვა ქართული ოცნებისგან და არ მიიღო? მე ინფორმაცია მაქვს, რაც დანარჩენ საზოგადოებასაც აქვს. მე კონკრეტულად ის ინფორმაცია მაქვს, რომ კი დაიწყო ოფისების გახსნა, მაგრამ ამ ოფისებს არ მოყოლია შესაბამისი ფინანსური ბრუნვის ამსახველი ინფორმაცია და თუ კი არსებობს
და აი ესეთი ტიპის ხელშეკრულებები, ეს ხელშეკრულებები დამრიგებელი ადამიანები დაიბარეს დაკითხვაზე, ხო? ეხა სხვა შემთხვევა არის ეს, როცა დაიბარეს დაკითხვაზე, რაღაცნაირად სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ ოფისების გახსნასთან დაკავშირებით ხარჯდახრით ხო არ იყო გამჭირვალე და სწორედ ამიტომ იბარებდნენ იმ ადამიანებს, ვინც არიგებდნენ მაისურებს და აგროვებდნენ ხელმოწერებს. უნებრივია ეს გამჭირვალე ყოფილიყო, არც დაიბარებდნენ. რა თქმა უნდა, ეს რა სახული ყოფილიყო. ხელმძღვანელი ორგანიზაციის ხელმძღვანელი რო დაიბარებინათ ამ დაკითხვაზე, უფრო ლოგიკური არ იქნებოდა? იცით რა, როდესაც საუბარია იმაზე, რომ მართლა საწყალი მოსახლეობა ბიძინა ივანიშვილის გამოისობით ჩაერთვა ამ კორუფციულ სქემაში, ხო? ამ შემთხვევაში რა კორუფციული სქემა არის კონკრეტული, რაზეც საზოგადოებაში ეჭვიკათა და ბუნებრივია ხარდა. ამ ბრალდებებს, როდესაც ესე მე პირადად იოლად ისვრით, უნდა დაასაბუთოთ, რას ნიშნავს კორუფციული სქემა. მე პირადად გამიჩნდა ესეთი ეჭვი, რომ თუ კი არისო ასახული ფინანსურ ბრუნვაში კონკრეტული რიცხვები, თუ კი არისო, თუ კი არა, ნახეთ რომ არა, ეს დამაც დამასრულებინა წინადადება და კეთება თუ კი არ არსებობდა და ეს არ ჩანდა არ საიდან გაჩნდა მართლა სოკოებივით ამდენი ოფისი და თქვენ ამბობთ რომ ხელშეკრულებები არსებობდა რომელიც აქამდე არავისთვის ცნობილი არ იყო და კონტროლის პალატამ ამის შესახებ ინფორმაცია არ მიუღია კონკრეტულად ფინანსური მოითხოვა კონტროლის პალატამ და არ მისცეს გადაარიცხა 3 დღის მერე თუ კი განხორციელდა 3 დღის მერე ხომ უნდა გეცნობებინა დღეს მოქმედი კანონის მიხედვით არ არსებობს მაგრამ გადაარიცხა ორი კვირის განმავლობაში თუ მეტი დღის განმავლობაში 5 მარტს რომ ოფისი გაიხსნება ერთი თვე როდის გადის 5 აპრილს და გადაარიცხა როდის უნდა განხორციელდეს როდესაც თვის ბოლო მოვა წინასწარ თუ არ არის გადაარიცხული ქირა ოფისის და თვის ბოლოს რო უნდა გადაერიცხოს კონტროლის პალატას დეპეშა უნდა გაუგზავნო რომ აპირებ ოფისის ქირა უნდა გადავიხადო. იცით რა, დღეს მოკრედი კანონამდე მიდიხართ, ეხა ხვდებით. აბსურდამდე არ მიდივართ. ფაქტი არის, რომ არ ქონდა კონტროლის პალატას ინფორმაცია, საიდან გაიხსნა ეს ოფისები. თქვენ რაიც ხომ არ შეგიმოწმებიათ, ქონდა თუ არა? ადამიანობით ასე ამ განცხადებებს, თქვენ კონტროლის პალატის იურისტი ხომ არ ბრძანდებით? არ თქვენი იურისტია რო არ, არ თქვენი იურისტია რო არ. ჩემი არ იქნება ბუნებრივია, მაგრამ ვერანაირად ვერ იქნება. ან თქვენ რა დაგაგინდოთ, მე მაგალითად პოლიტიკოსების ნაკლებინდობა მაქვს, ვიდრე კონტროლის პალატას და ვთქვათ, ხომ ხალხო დამცველეს. მე რა იურისტი ხარ და ფაქტებს უნდა ეყრ ნობოდეთ. აი ეს თუ თქვენ ფაქტები არა გაქვთ. ფაქტი არის ჩემთვის ერთადერთი ამბობს კონტროლის პალატა. რასაც კონტროლის პალატა ამბობს, მე ჯერად. რატო? რატო გჯერდეს? რატო უნდა მჯერდეს თქვენი და რატო არ უნდა მჯერდეს კონტროლის პალატის? რატო უნდა მჯეროდეთ? ხარ, კარგი. მოდით გადაწყვეტ, ერთი წუთი საერთოდ სხვა რამეზე ვლაპარაკოთ. მე კიდე ერთხელ ვადაწყვეტ, პოლიტიკოსის ნდობი, პოლიტიკოს ნაკლებად ვენდობი, ვიდრე კონტროლის პალატაში. შეიძლება ვენდობოდე მოქალაქე. კი, რატო არა, მაგალითად რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთმა წევრმა 3 წლის წინ საკუთარი მანქანა დაწვა და მე აღიარა, რომ როდესაც იქ იპოვეს კონკრეტული რაღაც მტკიცებულებები, რომ თვითონ დაწვა, მე თქვა, რომ მე როგორი პოლიტიკოსების არენდობია. კარგი, გადაცემაში რეკლამის დროა. მოგცემთ ბატონო ეკა საშუალებას რომ კონკრეტულად პოლიტიკოსებს ხო არენდობი თქვენ? არა, საინტერესო თემა ინტერესს პოლიტიკოსებს. კი, აუცილებლად მოგცემ საშუალებას რომ გაარკვიოთ ეს ვინ ვის ენდობა, ოღონდ გადაცემაში ენდობით პოლიტიკოს პუტინს. ხო, ხშირად რომ გახსენდება, თქვენ ადამიანს. მე გამბუნებრივად მახსენდება. ვის გული საიდანაც რას ლაპარაკობთ? ფული საიდანაც მოდის ის მახსენდება არის საფრთხესაც. გადაცემაში რეკლამის როა, რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით და კონკრეტულ თემას დავუბრუნდებით. შეიძლება რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაბრუნდები დაგველოდეთ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი სტუმრები არიან ეკა ბესელია, ნინო ლაპიაშვილი. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ, მოდით ესე რა ვთქვათ, ვერ შევთანხმდით კონკრეტულად რა მუხლით სარგებლობს ამ შემთხვევაში და აპელირებს კონტროლის პალატა, როდესაც ადანაშაულებს ბიძინა ივანიშვილს გარკვეულწილად უკანონო მაქინაციებში, მაგრამ ეს არ არის ერთ-ერთი ერთადერთი თემა, რომელსაც ჩვენ დღეს შევეხებით, იმიტომ რომ მე რამდენიმე ამონარიდი მოვიყვანე გადაცემის დასაწყისში. პირველი რაც არის, ეს არის ჯონ ბასის განცხადება, საელჩომ და დასტურა, რომ სოციალურ ქსელ Facebook-ში სწორედ ამერიკის ელჩის კომენტარი იყო განთავსებული. შეწუხებული ვარ იმ ვითარებით, რომელიც ახლავს კონტროლის პალატის ბოლოდროინდელ ქმედებებს, სრულფასოვანი განმარტებების ნაკლებობა იმ მეთოდების შესახებ, რომლითაც კონტროლის პალატა ახორციელებს საარჩევნო კამპანიის დაფინანსების შესახებ კანონმდებლობის ახსულებას, ვერ შეუწყობს ხელ საზოგადოებრივი ნდობის ამაღლებას ამ უწყების ან კონკრეტული საარჩევნო გარემოს მიმართ, აღნიშნავს ჯონ ბასი. ნინო, არ შეგექმნათ შთაბეჭდილება, რომ სწორედ ესეთი ვითარება არის, რომ სრულფასოვანი განმარტებების ნაკლებობა არსებობს და ამან გამოიწვია ის, რა შეფასებებით თუნდაც Amnesty International-მა დადო, რომ არის ეჭვი, რომ ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური ნიშნით დევნა მოქალაქეების. ხო, ერთი საკითხი არის, რომ კონტროლის პალატა, ანუ
nebismieri organe, romesat ce s-a controlabil funcție, ekneboda, can smihoi, da, mșim tvoașie, controls balata, unde opili o epecturi, smihoi, tvoașie, azriari, ekneboda, șemotaze bulga, unde bulba, romesat, sarta, șorce, standarde, bise sa bamise, ce mușav, da, meoriaris, rogor, horcil, deba, nu, tchadiaris, rom, radkum, da, sarit, alien sensitivuri tema, alien sensitivuri sactveț, ina sarce, nu, perioada, ci varte, ahalia, scam, unde bulba, ciun twist. Radkma unda ikneba kharvezebi, magram zalyan mishnovani aseve ro es kharvezebi rotsa gamovlenili ikneba sheitsvalos da upro metats chomqopili gakhdes. Tken shegitinat kharvezi utsadot imas rasa chven amatqotsets gamalobashi vakvertebi. Me vfikrop ro zalyan palata kho ar gadaacharba, zalyan gadaacharba tavs. Me vfikrop ro ar gadaacharba tavis ufleba mosilebas, imito rom ese dakitkhos adamianebi eseti upretsedeto datsvi zomebit gakhatos adamianebi. Me mimachnia ro mashe uzlia dakitkhos, magram meore sakitkhia rogor dakitkha da tu ki ak khonda gadatsdomebs, radkma unda ეს არ არის კარგი და მასიური სახე ქონდა ამ გადაცემას. ხო, თუ კი შეიძლება თუ მართლაც მასიური სახე ქონდა, ეს უნდა იქნას გამოძებული და სათანადო პასუხი უნდა იქნას გაცემული ამ ქმედებისადმი, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კონტროლის პალატას არ გადაუჭარბებია. მაგრამ მეორე მხრივ მე გამიშდა ესეთი შეგრძნება, რომ იმდენად გამომჭირვალე იყო სახსრები თუ როგორ მოძრაობდა, უბრალოდ ჩემოდნებში მოხდა ნაღდი ფულის ჩალაგება და მოსახლეობაში დარიგება ძალიან ძნელი ამ დროს გამოძიება თუ არ დაგეგმებაში, აი მაისურების დამრიგებლებში. შესაძლებელია მომხდარიყო, რატო არ შეიძლება მომხდარიყო, უბრალოდ იმ რომ ყველანაირი ლიმიტი უკვე ამოწურულია, უბრალოდ ჩემოდანში ნაღდი ფული ჩალაგება და მოსახლეობაში დარიგება. მაშინ როგორ შეიძლება რომ გამოძიოს თუ არა დაკითხვა, მაგრამ თუ ცუდი ფორმით დაკითხა კონტროლის პალატა, ამას უგმობ ან მესამები ძალიან ცუდია და უნდა გამოძიებულიყო. ხო, აქ უბრალოდ Amnesty International ისიც აღნიშნა, რომ კონკრეტულად მხოლოდ და მხოლოდ ერთი პოლიტიკური ორგანიზაციის და სუბიექტის მიმართ ხორციელდება ესეთი სახის ქმედება და ეს სწორედ იმ საფუძვლიან ეჭვს აძლევს დაუშვათ ამ შემთხვევაში Amnesty International-ს, რომ არის კონკრეტულად ერთი პოლიტიკური ორგანიზაციის მისამართით შექმნილი ეს კანონი, რომელზედაც მიმდინარეობს ამ დროისთვის მსჯელობა ვენეციის კომისიაში, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება აცხადებს, ამაზე უკვე საბოლოო დასკვნა არსებობს. ეს ფაქტია, ვენეციის კომისიას დღის წესრიგში აქვს შეტანილი ორი საკითხი. ერთი არის მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი და მეორე არის საარჩევნო კოდექსი და ორივე საქართველოს ეხება. ქალბატონო ეკა, აიგებდა თუ არა ქართული ოცნება ჩემოდნებით ფულს რეგიონებში? ცრა, საერთოდ უნდა ვიგრძნოთ ცოტა მეტი პასუხისგებლობა, როდესაც ვინმე აკეთებს და განსაკუთრებით როდესაც ამას იურისტი აკეთებს, როდესაც აკეთებ ბრალდების შემცვლელ განცხადებას, რომ იმის დასაბუთება უნდა ყველა იყო ბრალდება. მე გამოვხი ვარაუდი, რომ შეიძლება ასე მომხდარიყო. ეს სწორედ როგორ ჩვენი ხელისუფლება იქცევა, ძალიან უპასუხისგებლო განცხადებებს აკეთებენ, ბრალდებებს კი ბრალდებებს ვისმენ, მაგრამ დასაბუთებას არა. ხარვეზე ცოტა უფრო მეტია და უფრო მეცაც გეტყვით, ხა ნებისმიერმა იურისტმა იცის, რომ ადამიანის უფლებათა კონსტიტუციური უფლებების ხელყოფა არის დანაშაული. ეს არ არის ხარვეზე, როდესაც მოქალაქეს იბარებ. სტატუს არ უწერ, მოწმია არ იცის, ეჭვიტანილია არ იცის, რა პროცედურით უნდა განახორციელოს ჩვენების მიცემა არ იცის. თან აი ხა ცოტა ხნის წინ ეს არის კონტროლის პალატის პასუხისგებლობა, კონტროლის პალატის პასუხისგებლობა, რომელიც ხელისუფლებამ აქცია პოლიტიკური ძალადობის ინსტრუმენტად და მიმართა იგი ქართული ოცნების წინააღმდეგ. ის რომ მოქალაქე მაგალითად ოზურგეთში ეგუებნება იამზე ჭელიძე, რომ აიძულებდნენ მეთქვა, რომ ჩემს თან ანგარიშზე იყო თანხა ჩარიცხული, როდესაც ხოროწყუში მაგალითად ამ ადვოკატ სხვათაშორის საიას ადვოკატი აცხადებს, რომ მას მიაყენა შეურაცხყოფა, აიძულებდნენ რომ უხერხული ფორმებით შემოსულიყო გულისხმობ გაჩხრეკის მიუღებელ ფორმებს დაკითხვაზე და ასე შემდეგ და ამბობს რომ მას არ მიეცა დაცვის განხორციელების საშუალება. აი ხა მე თქვენთან ეთერში რომ მოვიდი, ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა, ჩვენ სხვათაშორის გუშინ ვსჯელობდით ამ საკითხზე ერთ-ერთ რესპონდენტთან, სწორედ ამაზე მოხდა კამათი, რომ ეს არ იყო მასიური ხასიათის, როდესაც ადამიანებს არ ეძლეოდათ საშუალება ადვოკატის მომსახურებით. სხვათაშორის სახალხო დამცველის განცხადებაში შედიოდა ის ფაქტიც, რომ რამდენიმე 1-2 არა რამდენიმე ფაქტი დაიწერა, როდესაც ადამიანებს არ ჰქონდათ ადვოკატის მომსახურება. ეხლა თქვენთან რომ მოვდიოდი, დაგვიკავშირდა, მე დამიკავშირდა ფოთის რეგიონალური ორგანიზაციის წარმომადგენელია ჩვენი მოგელი ტყებუჩავა, ის არის საკრებულოს წევრი ამავდროულად და მან მითხრა, რომ მას მიუვიდა უწყება დაგვიანებით, ანუ იმ მისამართზე არა სადაც ის ცხოვრობს და კონტროლის პალატის უწყება, რომელიც მას დაგვიანებით მიუტანეს, ეხლა პოლიცია იბარებს იმისთვის, რომ დაიწყოს ის
ხარისხის სამართლებრივი დევნა ჩვენების მიცემაზე უარესმის თაობაზე. ანუ ეს არის უფლებამოსილების გადამეტება კონტროლის პალატის მხრიდან და იმ პოლიციელების მხრიდან და იმ პასუხისგებელი პირების მხრიდან, ვინც ახლა იწყებს სისხლის სამართლებრივი დევნის პროცედურას. იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური უკანონობა. გაცილებით უფრო მძიმეა ეს, ვიდრე დადასტურების შემთხვევაში ფულის აესე გადაცემა და იმ ფულის მერე ვინმე სანგარიზე შედანა. თუმცა ესეც კი დადასტურებული არის. ეჭი კონტროლის პალატაში რომ გაერკვიათ როგორ მოხდა იმ ფინანსური რესურსის მიტანა იმ ადამიანებამდე, ვინც მაგალითად აგირიგებდნენ მაისურებს, ვინც კონკრეტული სამსახურისთვის მაგალითად ხელმოწერების შეგროვებისთვის გარკვეული ფინანსური ანაზღაურება აიღეს. თუ კი ეს არ არის აღრიცხული და ასახული სადმე, როგორ უნდა მოექცეს მაშინ კონტროლის პალატა? ყველაფერი მიწოდებული, ყველაფერი ის რაც მოითხოვეს, რაც არ მოითხოვეს, ეს იყო შეგნებულად გაკეთებული, მაგრამ ძალიან კარგად იციან, რომ ძალიან კვალიფიციური იურისტები არიან, მათ შორის პოლიტიკურ შემადგენელ ნაწილშიც. რომ ყველა დოკუმენტი არის შესაბამისად გაფორმება, მაგრამ რატომ არ მოითხოვეს? თია, იმიტომ რომ არსებობს ეს დოკუმენტაცია. ის რაც ელიტა ბურჯის მიმართ გააკეთეს. როდესაც მილიონახევრი დააჯარიმეს, მე არ ვიცი ეს ფაქტი აქვს თუ არა შესწავლილი თქვენ სტუმარს, მაგრამ ელემენტარული ცოდნა არის საკმარის იმისთვის მიხვდა, რომ ეს არის პირდაპირ ყაჩაღური გზით ფულის ართმევა. რატომ? იმიტომ რომ ელიტა ბურჯს აბსოლუტურად არანაირი უკანონო ოპერაცია არ განუხორციელებს. ჩაულებრივი ნარდობის ხელშეკრულება იყო გაფორმებული ქართულ ოცნებასა და ელიტა ბურჯს შორის მაისურების დამზადების თაობაზე. რატომ დააჯარიმეს მილიონახევრით, როდესაც ხელშეკრულება გაფორმებულია, ყველაფერი დადასტურებულია, რომ კანონიერად ხდება და კონტროლის პალატა იქცევა, როგორც იქცევა დამნაშავეთა ჯგუფი. რას ნიშნავს ეს თუ არა თავაშებულობას და კანონისადმი უპატივცემულობას? ჩვენ ფაქტებზე ვსაუბრობთ და თითოეული ფაქტი, რომელზედაც საუბრობს ხოს კონტროლის პალატა, თქვენ ამაზე გაქვს დამადასტურებელი დოკუმენტაცია? ყველაფერზე არსებობს. Და მიაწოდეთ ქაბატონო ეგა დოკუმენტაცია კონტროლის პალატა. ყველაფერი არის მიწოდებული, რაც ამ დროისთვის მოთხოვნილია და რაც დამატებით არსებობს. დაწყებულია პროცედურები, ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ ამაზე წუხვართ და ვსაუბრობ. დაწყებულია მოქმედებები, რომ ყველა უკანონო მოქმედებაზე ამ მოქალაქეების სახელით, რომლებს დაზარალდნენ უკვე, შეტანილი იქნება საჩივრები და თავად კონტროლის პალატის წინააღმდეგ დაიწყება შესაბამისი პროცედურები. ქაბატონო ნინო, თქვენ ახსენეთ, რომ თუ კი არსებობდა რაიმე ხარვეზი და გადაცდომა, ასეთი შეფასება მიეცით იმას, რასაც ჩვენ 4 დღის განმავლობაში აკვირდებოდით, მაგრამ ჩვენთან ერთად აგერ ამერიკის ელჩიც აკვირდებოდა და იმდენად აკვირდებოდა, რომ კაცი შეწუხდა და მარტო ხარვეზები შეიძლება, ხარვეზების შეფასები შეიძლება შემოვიყვანოთ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებაში ეს პროცედურული სამართლიანობის განცდა არსებობდეს და კიდევ ერთხელ ვამბობთ, თუ კი პროცედურული დარღვევებით რაიმე მიმდინარეობდა, ეს ძალიან შემაშფოთებელი, აღმაშფოთებელია, გამოძიებული უნდა იქნება, საინტერესოა რა დასკვნას დადებს სახალხო დამცველი, საინტერესოა სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები როგორ დასკვნას დადებენ და თუ კი მართლა დადასტურდა, რომ აი ესეთი ფაქტები არსებობდა, რა თქმა უნდა ეს არ უნდა დარჩეს. მე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აზნაობა გითხარით ამასთან დაკავშირებით, რომ ეჭვებს გადაწყვეტს კონკრეტულად ერთი პოლიტიკური სუბიექტის მიმართ იქნა გამოყენებული გარკვეული დევნისთვის ეს ყველაფერი. ეს არის გამოძიების საქმე, ეს კიდე უნდა დადასტურდეს, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება არის, როდესაც ვამბობთ, არის მასობრივი ხასიათის, რომ მაშინ როდესაც მაგალითად სახალხო დამცველი ამბობს, რომ ეს არის რამდენიმე შემთხვევა, ამ ორ ტერმინსაც შორის არის წინასწარი განცხადება, ის ითხოვს მასალებს, ის ითხოვს ფაქტებს, ეს არის უბრალოდ განცხადება, წინსწრება და არა დასკვნა. წინსწრება, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია დასკვნა როგორ იქნება და მე მგონი უნდა დაველოდოთ დასკვნას და რეაგირების გარეშე არ უნდა დარჩეს ყოველ შემთხვევაში, თუ კი დადასტურდა, რომ რეალურად ეს ასეთი შედეგი იყო. საერთაშორისო ორგანიზაციებს ენდობით ქაბატონი, ნო ამ შემთხვევაში Amnesty International-ს, რომელიც ხაზგასმით მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ უზრუნველყოს, რომ კონტროლის პალატის მიერ ჩატარებული გამოძიება კანონთან და ადამიანის უფლებების საერთაშორისო სტანდარტებით. მაგას სადაოს არ ხვდი მე, რომ შეიძლება გადაცდომა მართლაც მომხდარიყო და მე მიმაჩნია, რომ ეს არის კარგი და ეს არის ძალიან დიდი, მაგრამ კონკრეტული ჩინოვნიკები უნდა ისჯებოდნენ თუ არა? რა თქმა უნდა, უნდა ისჯებოდნენ, ყველა ქვეყანაში ასეა და აქაც ბუნებრივია, რომ პასუხი უნდა აღონ, თუ მართლა ესეთ ცუდი ფორმებით მოხდა აი კონკრეტული ქმედებების განხორციელება, მაგრამ რა შეეხება ახლა თვითონ მთლიანად პროცესს, არ შეიძლება რომ ნაბანწყას ბავშვიც გადავაყოლოთ და აქ საუბარია იმაზე, რომ აი ამ სიტუაციის გაბუქებით, ამაზე მთელი აქცენტის გადატანით არ დაგვაუწყეს მთავარი რომ აქ პოლიტიკურ კორუფციასთან. მოდით, ამერიკის ელჩის აბუქებს სიტუაციას? ამერიკის ელჩი
შეშფოთებას გამოხატავს, რომ შეიძლება კონდეს აი ესეთ ქმედებებს ადგილი და შესაბამისად მოუწოდებს ყველას, რომ აი ესეთ ქმედებები არ განახორციელოს. ის ამაში ამაზე საუბრობს დარწმუნებულად აბსოლუტურად. ამ შემთხვევაში აქ ეჭვის საფუძველი რომ პროცედურის დარღვევა ადამიანის კონსტიტუციური უფლებების დარღვევა არის ცუდი, კიდე შემიძლია ძალიან ბევრჯერ განვაცხადოს და ცუდი აღმაშფოთებელია თუ კი გაკითხულთ. ჩვენ წუხილებზე ვლაპარაკობთ, ჩვენ და ვლაპარაკობთ კანონის დარღვევას. კი, გეთანხმებით მაგნაწილში, მაგრამ ამ მთავარი აქცენტების გადატანა მხოლოდ ამაზე და პოლიტიკური კორუფციის დამალვა არ არის კარგი და ქალბატონმა ეკა მიგეთ ამ შემთხვევაში. ქალბატონმა ეკა მახსენა, რომ შეგნებულად გავაკეთეთ ეს ასეო, რომ არ მივაწოდეთ ეს ინფორმაცია, შეგნებულად ამისაკეთება თქვენგან მოვისმინე და შეგიძლიათ რომ შემდეგ მოისმინეთ ეს. რაღაცა ამ გადაცემაში განაცხადებ, რა ჩვენგან გამოითხოვა კონტროლის პალატა, მოის მივაწოდეთ, მაგრამ რაც არ მიგვიწოდები, ეს შეგნებულად გავაკეთეთ ესე, რადგან ასეც უნდა ყოფილიყო. მე მგონი პირიქით იყო კონტროლის პალატამ შეგნებულად გააკეთა ეს. შეგვიძლია ვილაპარაკოთ, იმას მე შეგვიძლია ჩანაწერი შემდეგ ნახოთ. აგიდათ ისახეთ, მაგრამ თქვენ ახლა ამას ისეთივე დამაჯერებლობით ულაპარაკოთ, როგორც იმ კორუფციულ ბრალდებაზე საუბრობთ, გასაგებია. შეგვიძლია ჩანაწერი. მოდით გითხოთ რა კორუფციულ ბრალდებაზე საუბრობთ. კორუფციულ გარიგებაზე, რა თქმა უნდა, ეჭვები გაჩნდებოდა ისევ იმას უბრუნდები, რომ რეალურად გაჩნდა ოფისები ისე, რომ ხარჯი არ ყოფილა, იგივე ელიტაბურთან დაკავშირებით უკვე ხარჯი არ ყოფილა. სად ნახეთ, გადაამოწმეთ. ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად გადასტურებული ხარჯი ასად არ არსებობს. სად ნახეთ, სად მოიძიეთ გეკითხები. თქვენ თუ თქვენთვის გააფორმეთ კონტრაქტები და შეინახეთ ისე, რომ დაგაგოფორმებინა. თქვენთვის უნდა მოგვეტანა. თქვენ საჯარო არ გახადეთ ეს პოლიტიკური კონტროლის პალატას. ეს ნებისმიერი არ მოუთხოვია კიდევ ერთხელ ვამბობ კონტროლის პალატას იჯარეს ხელშეკრულებები. თუ მოითხოვდა, თუ თქვენ ეგრე გონიათ, რომ დღედაღამე ხა იმის ფიქრით უნდა ვიძინოთ და ვაღამებდეთ კონტროლის პალატაში ვირბინო და თქვენ ფიქრობთ რომ ამის საქართველოს კარტი ავტომატურად უნდა გადააგზავნოთ კონტროლის პალატაში და საჯარო გახადოთ ავტომატურად არა ამას აქვს თავისი წესი და ეს წესი უნდა იყოს დაცული. კონტროლის პალატას ევალება საბიუჯეტო სახსრების კონტროლი. ნაციონალურ მოძრაობის თაობაზე რომ ინფორმაცია გამოვითხოვე 6 თებერვალს და თვე და რამდენი დღეა გასული? 10 დღე რო არის გასული და დღემდე არ მიმიღია ეს ინფორმაცია. ძალიან ძალიან საერთაშორისო გამჭვირვალეს 6 თებერვალს. სხვათაშორის თქვენთან ვიყავი თუ არ ვიცი ვისთან ვიყავი ეთერში, როდესაც თქვით რა თქვენ ხომ მიმართეთ კონტროლის პალატას და ესეთი საოცარი ოპერატიულობით გამოგეხმაურა და მეორე დღიდან დაიწყო ქართული ოცნების წევრების დაციოკება. ერთ კვირაში დაახლოებით ექსპერიმენტის მიზნით, თორემ ნამდვილად არ მქონდა იმის მოლოდინი, რომ ამ ინფორმაციას მომაწოდებდა კონტროლის პალატა, მიუმართეთ ჩვენ რამდენიმე ორგანიზაციის სახელი და მოუთხოვეთ ინფორმაცია, სად იხარჯება კონკრეტული საბიუჯეტო სახსრები. გავიდა თვეზე მეტი და არანაირი ინფორმაცია არ მიმიღია. რატო თქვენ ორგანიზაციას უნდა წარმოადგენდეს ადამიანი, რომ კონტროლის პალატამ ყურადღება მიაქციოს თუ ლევან ბეჟაშვილის უწყება ქართული ოცნებისთვის შეიქმნა? არა, მას აქვს უფრო მნიშვნელოვანი პოზიცია ნაციონალურ მოძრაობაში. მე ხალხის ფული სად იხარჯება, ის უფრო მაინტერესებს. თქვენ ას იყურე ჯეთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილის პირად ჯიბეში რატო ყობს ხელისუფლება ხელს მაინტერესებს მე მაინტერესებს არ უნდა იყოს ფინანსები გამჭირვალე ქალბატონო ეკა ვისი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში იცით რა მისი პირადი ფინანსები თუ ის კანონს არ არღვევს ვის ფაქტია რომ არღვევს ვი კითხავს რომელ კანონი არის ნინო ისევ უბრუნდებით ის ხო არანაირ რომელს ხელისუფლებას ერთი წუთი ქალბატონო ეკა თუ შეიძლება მუხლი რომლის მიხედვით ბიძინა დაარსებული საზოგადო ევროპული ორგანიზაციის საინიციატივო ჯგუფის წევრები, რომელიც საჯარო პოლიტიკაში შემოვიდნენ, უკვე საარჩევნო მიზნები გააჩნიათ, უნდა ამ ხელისუფლების შეცვლა არჩევნების გზით. საარჩევნო მიზნები გაქვთ პირადად? მე რა თქმა უნდა არ მაქვს. მე ვთქვი, რომ როდეს მე მინდა რომელიმე პოლიტიკურ პარტიაში ვიყო. საჯარო პოლიტიკაში არ ხარ ჩართული, ახლა თქვენ ფიქრობთ, რომ არა ხარ ჩართული. საჯარო პოლიტიკაში ვარ, მაგრამ საარჩევნო მიზნები არ გამაქვს. და ამიტომ პოლიტიკოსი ხართ? უნდა არა ხარ. იმედია შრომით ხელშეკრულებებიც გაფორმებულიყო. იცით რა, მე ვთქვი რომ მინდა მთელი ჩემი სახსრები მოახმარო საქართველოსი ხელისუფლების შეცვლას და ამ მაგრამ ხო მინდა დაიწყოს ქართული პოლიტიკა ამ შემთხვევაში ბიზნესის მაგის მტკიცებას ნუ დაიწყებთ რომ ბიზნა ივანიშვილი პოლიტიკოსი არ არის მაგას უბრალოდ არავინ არ დაგიჯერებ და არც ბიზნა ივანიშვილს აღარ გაუვაპ ჭყალებში მანევრირება როგორცაც ის ახორციელდება რუსეთში პარტია დაარსებული აბა ქართულ ოცნებას რა შეიძლება უწოდოთ გარდა იმისა რომ მოძრაობა ქართული ოცნება კი ბატონო უწოდოთ რომელსაც უნდა არჩევნებში სტატუსი ესეთი აქვს არჩევნებში
Ce am făcut? Unde a bicuit de pire târșie, ca beselea Nino la pieșul iar, în ce ni-a dat semnul stumbră, binino. Mă va ține citire, pa Transparency International, except cu monitoring din Romulis Mihai Dutat, Ertina Națională, Mozrova, Bistulian și Amsaul, Bistul, sunt de trame de procent, iar arăți armă de genil, ucnobiat armă mavloba. Tu ki controli spalata, arda interes teba, tu unde ați amuz de trame de procent. Gekanebat tuara, საფუძვლიანი ეჭვი იმისა, რომ თქვენც იმ ადამიანთა რიცხვში ჩაეწეროთ, ან Amnesty International-ს დაეთანხმოთ ამის შესახებ, რომ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ კონტროლის პალატა პირადად ბიძინა ივანიშვილის, ესე რომ ვთქვათ, საწინააღმდეგო შექმნილი ფინანსური მონიტორინგის ჯგუფი, რა თქმა უნდა, შექმნილია ამ ადამიანის წინააღმდეგ. ხო, აქ საუბარი იყო არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობაზე, არამედ ქრისტიან დემოკრატებზე, 6%. ხო, 38% არის 2,278,452 ლარი. საუბარი 2 მილიონ ლარზე მეტი არის და მე პირდაპირ ეთერში მინდა დავაძასწროთ ჩვენ აუცილებლად დავინტერესდებით ამ საკითხით, გამოვიკვლევთ ამ საკითხს და შევეცდებით რომ საზოგადოებისთვის ეს ინფორმაცია რაც შეიძლება კონტროლის პალატა მისი რეაგირება როგორი უნდა იყოს და თუ არ იქნა ეს უახლოეს მომავალში. მე მიმაჩნია რომ კონტროლის პალატა ისევე უნდა გააკეთოს რეაგირება როგორც აკეთებს ამას ქართულოსნებას და ყველანაირი ფინანსური ყველა პოლიტიკური გაერთიანების ფინანსური მხარე გამჭვირვალე უნდა გახადოს საზოგადოებისთვის და რეაგირება უნდა იყოს სწორი, სწრაფი და კანონთან შესაბამისი. Amisi, ასევე მე მაშინ ერთხელ უკვე მოხდა დაჯარიმება ნაციონალურ მოძრაობის და 112 ლარი ხო თუ არ ვცდებ თუ რაღაც ამდენი. მეგონი საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხა გადაიხადა, ათასებზე იყო იქ საუბარი, მაგრამ რაჭეხმა 38% და ქრისტიან დემოკრატების 6% ჩვენ აუცილებლად დაინტერესდება, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს საიდან გაჩნდა ეს თანხები, რატო არის გამოჩენილი. ანუ თქვენ არ გაქვთ თუნდაც ამ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე არანაირი საფუძველი არ გაქვთ ვიფიქროთ, რომ კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის ჯგუფი მუშაობს კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. მე არ მაქვს ამის საფუძველი ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მუშაობს, მე მაქვს საფუძველი ვიფიქრო ის მუშაობს რუსული ფულის წინააღმდეგ. აი ეს არის კონტროლის პალატა გასაგებია. კაპიტონ ეკა, თქვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ მოტივი შეიძლება იყოს ერთი, რომ ეს იყოს შემდეგ გამოყენებული იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის მინიჭებასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები წარმოიშვა. Შეიძლება საქმე იქამდე მივიდეს, რომ ამ სიტუაცია მიგვიყვანოს იქამდე, რომ საერთოდ მოქალაქეობა არ მიიღოს ბიძინა ივანიშვილის. Შიში, ისეთი რამეა, რომ ხელისუფლებას აკეთებინებს ისეთი ტიპის უკანონო ქმედებებს, რისი მომსწრენი ჩვენ ვართ თუნდაც ბოლო დღეების განმავლობაში. Მე მაინტერესებს, რას იზამს მიხეილ სააკაშვილი, კიდევ ერთხელ გადააბიჯებს კონსტიტუციას და კანონს, როდესაც მას ამოეწურება ვადა გადაწყვეტილების მიღების, თუ ერთხელ მაინც ის კანონის წინაშე პირნათელი იქნება. ასევე მაინტერესებს 5 აპრილს. ასევე მაინტერესებს 105 მილიონი ლარი ბიუჯეტის ფული მიხეილ სააკაშვილმა 2 წლის განმავლობაში რო დახარჯა, რაში დახარჯა, იმიტომ რომ ეს არის ხალხის ფული. აი ეს გვაინტერესებს ჩვენ, იმიტომ რომ საბიუჯეტო სახსრების მანევრირება და საკუთარი სიამოვნებისთვის ხარჯვა, ეს არის უმძიმესი დანაშაული, როდესაც მოსახლეობა ეს არ არის პასუხი. აი დასაბუთება და დოკუმენტური არგუმენტაცია სჭირდება სწორედ, როდესაც ქვეყნის პირველი პირი ბიუჯეტის თანხას ეპყრობა ისე როგორც აკუთარს და ისე ხარჯავს მას როგორც მას ეს მოესურვება. აი ამაზე უნდა ვლაპარაკობდე და არა მუდმივად ვისმენდე იმ და დაპირებებს, რომ ჩვენ დავინტერესდებით ნაციონალური მოძრაობა რაში ხარჯავს 38%-ზე, რატო არ არის გაუმჭვირვალე ეს რატო არის გაუმჭვირვალე ეს თანხები. ამას ვისმენ მე, ძალიან დიდი ხანია, მაგრამ ამ დრომდე რატომღაც ასე დაინტერესება არ მომისმენია მე სახელისუფლებას
საგანმანათლებლო ინსტიტუტების მიმართ. Აი ეს აინტერესებს ჩვენ ხალხს და აინტერესებს ის, რომ ის არ გახდეს ძალადობის მსხვერპლი და ყოველ შემთხვევაში ის ქმედებები, რასაც ახლა საკუთარ თავზე გადაიტანა ჩვენმა მოქალაქეებმა, სრულიად უსამართლო თია და ის ძალადობა, რასაც ხელისუფლება ავლენს, პირდაპირ მეტყველებს, რომ ეს არის შიშის გამო გაკეთებული. Ამას ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს შესაბამის რეაგირებას ვიცით. Იურისტს კითხავ ამ შემთხვევაში ნინოს. Სწორი იქნება თუ კი წინასწარ ესე ვთქვა, ვერსია გამოვთქვა, თუ კი ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობასთან დაკავშირებით ხელისუფლება, პრეზიდენტი ის იღებს ხო გადაწყვეტილებას, ნეგატიურ გადაწყვეტილებას მიიღებს. Მე ამასთან დაკავშირებით მხოლოდ ის შემიძლია გიპასუხოთ, რომ თუ კი დავდგებით იმ რეალობის წინაშე, რომ ბიძინა ივანიშვილი რეალურად ემსახურება იმას, რომ პუტინის პოლიტიკა გაატაროს საქართველოში, რეალურად იმდენი ნეგატიური ფაქტი მოშა. პუტინის პოლიტიკას ატარებს საქართველოს ხელისუფლება საქართველოში. Არ მე მასე არ მგონია. პუტინის ინტერესებს ატარებს ქვეყნის პრეზიდენტი საქართველოს. Ძალიან ძიცაფხეს ხედავ ბიძინა ივანიშვილისგან და მე მიმაჩნია, რომ მას შეუძლია რეალური ნეგატიური შედეგები მოიტანოს ქვეყნის. ხო, მაგრამ მე როგორც იურისტ კითხეთ, იმიტომ რომ იმას რა გადაწყვეტილებას მიიღებს პრეზიდენტი, ჭირდება გამყარებული არგუმენტები, ფაქტები და თქვენ გარდა იმისა, რომ იურისტი ვარ, ვარამ ქვეყნის მოქალაქე და რეალურად აღვიქვავ იმ საფრთხებს, რაც შეიძლება მოხდეს. მაგრამ ასევე იმასაც მტკიცება სჭირდება და კარგი ფაქტები, რატომ უნდა იყოს მოქალაქე და რატომ შეიძლება არ იყოს მოქალაქე და ეს მე მგონი ჩემი და თქვენი გადასაწყვეტი არ არის, ამას გადაწყვეტენ სათანადო ორგანოები და შემდეგ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ამაზე. კანონის გადასაწყვეტი, თუ კანონს ამ ქვეყანაში ერთხელ მაინც პატივს სცემს ქვეყნის პირველი პირი, კანონმა თვითონ განსაზღვრა, რომ დიახაც უნდა კონდეს ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა. თქვენ თუ ხა ხელისუფლების სახელით ლაპარაკობთ, მე მესმის რატო შეიძლება გეშინოდეთ ბიძინა ივანიშვილის, იმიტომ რომ ხელისუფლებას ეშინი, ეს არის ადამიანი, რომელიც ორგანიზებულ ძალასთან და ქართულ ხალხთან ერთად ნაციონალურ მოძრაობას მოაშორებს ხელისუფლების სათავეებიდან და ქვეყანაში დამკვიდრდება მართლაც ნორმალური ცხოვრების ყველა წინაპირობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ნინო ლაპიაშვილი ეკაბესელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები, ზუსტად 9 საათზე თქვენ გელით მაესტრო სახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად 10 საათზე პირდაპირი საუბარი და ეკაბერძის სტუმრები იქნებიან შორნა შავერდაშვილი, თამარ ჩუგოშვილი. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Thank you.